ოქროს ზოდები, მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სახლი ესპანეთში, Land Rover-ისა და Lexus-ის ავტომობილები, მეუღლის სეიფიდან ამოღებული ძვირად ღირებული საათი, ცოლის კარტიეს ოქროს საათი და ძმის ცოლის სახელზე არსებული ჰესის წილი, რომლის ღირებულება 1 მილიონს აღემატება. პროკურორის განცხადებით, ეს უძრავი ქონება და თანხა ეკონომიკის მინისტრის ყოფილ მოადგილეს რომეო მიქაუტაძეს სრულად უნდა ჩამოერთვას. მიქაუტაძეს 8 მილიონ ლარზე მეტის გათეთრებას ედავებიან, ის ბრალდებული ექს-პრემიერის ღარიბაშვილის ახლო მეგობარი იყო. ეს დღევანდელ სხდომაზე თავადაც დაადასტურა და თქვა, რომ მეგობრობას გააგრძელებენ თუ ამის საშუალება მიეცემათ. ირანში ომი შესაძლოა მალე დასრულდეს, სამიზნე პრაქტიკულად აღარაფერი დარჩა, აცხადებს ტრამპი. ამერიკის პრეზიდენტი ამბობს, რომ თავდასხმა მაშინ შეწყდება, როცა ამას მოისურვებს. ბოლო ცნობებით, ამერიკის შეერთებული შტატების ძალებმა ირანის ტერიტორიაზე 5500-ზე მეტ სამიზნეს დაარტყეს. ომანის სალალას პორტში საწვავის ავზები ირანული დრონებით დაიბომბა. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. თავდასხმის შემდეგ პორტის ფუნქციონირება დროებით შეჩერებულია. მოჯთაბა ხამენეიმ დაბომბვის დროს ფეხი მოიტეხა, დაზიანებები აქვს სახეზე. სახალი უზენაესი ლიდერის დაშავების შესახებ ინფორმაცია დაადასტურა ირანის პრეზიდენტის ვაჟმაც და თქვა, რომ ის უსაფრთხოდ და ჯანმრთელადაა.